მოგლეთ, აბსოლუტურად სერიოზულად მინდა დავიწყო დღევანდელი გადაცემა. ქართველმა ფეხბურთელებმა რუსეთის ოკუპაცია სპეციალური მაისურებით კიდევ ერთხელ გააპროტესტეს და ხაზი გაუსვეს, რომ ჩვენი ქვეყნის 20% ოკუპირებულია. ნახოთ ფოტო. ამ ფაქტთან დაკავშირებით რუსეთის დუმის დეპუტატებმა მიმართეს ფიფას და უეფას და მოითხოვეს, რომ ქართული კლუბები დასაჯეთო. ესე იგი, ამ პიტალოების ლოგიკით, რომ წარწერა არაოკუპაციას არ შეიძლება და თვითონ ქვეყნის ოკუპაცია მოსულა, რა მოხდა მე? ვიცი, რომ ძალიან ბევრს არ გიყვართ სპორტის და პოლიტიკის ერთმანეთში არევა და ძალიან ბევრი ამბობთ ხოლმე, რომ უნდა გაიმიჯნოსო სპორტი და პოლიტიკა, ხო, და გადავწყვიტე მე ახლა, რომ სპორტი და პოლიტიკა ერთმანეთისგან გავმიჯნო. აი, ვმიჯნავ. ნახეთ, ვმიჯნავ სპორტს და პოლიტიკას. პუტინო, ჯერ შენი ძუდოისტი დედამ მე. ეს სპორტი იყო. და მერე შენი პოლიტიკოსი დედაშ ძემოდან კიდო. ეს უკვე პოლიტიკა. ახლა მშვიდა წყნარად გავაგრძელოთ. მოგეხსენებათ, მინსკში მიმდინარეობს მეორე ევროპული თამაშები, სადაც ჩვენი სპორტსმენები ძალიან წარმატებულად გამოდიან. ჩვენ უკვე 20-ზე მეტი მედალი გვაქვს. სხვათა შორის ფინალში ძალიან ბევრჯერ მოუგეთ რუსებს. და მე მინდა ახლა მივმართო რუსეთის ფედერაციას. აი, მეგობრებო, მეორე ევროპული თამაშების მედლების 20% ჩვენ ოკუპირებული გვაქვს. ცალკე აღნიშნვის ღირსია ერთი ფაქტიც, დამეთანხმებით, რომ ესე იგი, ნინო სალუქვაძემ და მისმა ვაჟმა, ცოტნე მაჭავარიანმა, შერეულ წყვილებში ბრინჯაოს მედალი მოიპოვა. მალე აი ამ წყვილისთვის მომელოცოს ვერცხლიც და რაც მთავარია, ოქროც, მეგობრებო. აი, ეხა გამახსენდა ერთი ძველი ქართული ანდაზა: ის ურჩევნია მამულსა, ცოლშვილის ჯობდეს მამასა. გაიხარეთ. მესი გახდა 32 წლის და მინდა ჩემი და მთელი ჩემი შემოქმედებითი ჯგუფის სახელით მიულოცო მას, მინდა უსურვო ჯანმრთელობა, ბედნიერება, ვალვერდეს წასვლა, ან მარტო ვალვერდეს წასვლა და ჯანმრთელობა და ბედნიერება თავისით მოვა. ხოლოდ მილოცვით, ჩვენ არ შემოვიფარგლებით ისევ და ისევ ჩემმა ნიჭიერმა განამღებმა ჯგუფმა მესის საჩუქარი მოუმზადა. ნახოთ. Everybody knows where you go when the sun goes down. I think you only live to see the lights uptown. I wasted my time when I would try. Cause when the lights have lost their glow, you cry. Ну, ახლა ლიონელ, ამაზე კარგ საჩუქარს მე არ ვიცი, ვინ გაგიკეთებ და ძმაო. მადლობა ჩემ გადამღებ ჯგუფს და კრიშტიანო რონალდოს. სხვათა შორის, თავად მესიმ ძალიან ორიგინალურად აღნიშნა საკუთარი დაბადების დღე ყატართან მატჩში. ნახოთ ვიდეო. This hasn't gone Messi. Very Messi like. რა, ვერ გავიგე რა, რომ ამბობენ მესიზე უცხო პლანეტელიაო. აჰა, არ არის? თავისიანებს მიცა სადღაც ბეტელჰეიზეზე პასი. გრძელდება კოპა ამერიკა, ძალიან საინტერესო საფეხბურთო ტურნირი და სასაცილო ფაქტი დაფიქსირდა ურუგვაი ჩილეს მატჩის დროს. ნახოთ ვით. ანუ რა მოხდა, ნახეთ, ხო? მეკარემ ხელით აიღო ბურთი და სუარესი ითხოვდა 11 მეტრიანის დანიშნას. ანუ მეკარე აერია მცველში. ხო და რა მოხდა მერე? რა არის აქ სასაცილო? ვერ გავიგე. წინა მსოფლიო ჩემპიონატზე ჯორჯო კიელინი აერია ჰამბურგერში და ჩაკბიჩა. და მეკარე რომ მცველში აერიოს რა? დიდი ამბავი. ფინეთში ჩატარდა ძალიან საინტერესო თამაში ჭაობის ფეხბურთში. ყველა შორის ძალიან სახალისო თამაში გამოდგა ეს ჭაობის ფეხბურთი. ნახოთ ვიდეო.
ნახეთ, ჩვეულებრივ ფეხბურთში, ხო? Puma და Adidas-ი ხოცავენ ერთმანეთს, რომ ვინ შემოსავს ამა თუ იმ კლუბს ან ნაკრებს. ამ შემთხვევაში ერთმანეთს ხოცავენ Arieli და Persili. ვინ გარეცხავს ამ ფორმებს? ახლა ნახეთ, მერა პლუსები და ვინახე ჩვენთვის ჭაობის ფეხბურთში. ნორმალურ ფეხბურთში მსოფლიო ჩემპიონატს ჩვენთან არავინ არასდროს ჩაატარებს. აი რა შეიძლება ჭაობის ფეხბურთს ისეთი სტადიონები გვაქვს ჩვენ მთელ საქართველოში ორ ჩემპიონატს ჩავატარებთ ერთად. ევროპასაც და მსოფლიოსაც. და ბოლოს ყველაზე სასიხარულო ინფორმაცია გურამ თუშიშვილმა მინსკში მიმდინარე ევროპულ თამაშებზე რუსი მეტოქე დაამარცხა. აღსანიშნავია ის ფაქტი, რომ რუსი მეტოქე ჯერ გვიგებდა, ვაზარი აიღო, მაგრამ ეგრევე რამდენიმე წამში ტაიტრია თუშიშვილმა და იპონით დადო ეს თქვენი რუსი ნახოთ ვიდეო. შეძახულები ჩვენი ქართველი კომაკების ვაზარი გაუშვით, ვაზარი გაუშვით. კლაუნდევრის როლში აგურამ თუშიშვილი ცუდად გამოვარდა, ძალიან ცუდად გამოვარდა ფეხი ეხლა ტასოევმა და დააგდო თუშიშვილი, მაგრამ გურამი ამას არ შეეგუება. გურამი ამას არ შეეგუება და იპონი. ბრავო! რამდენიმე წამში უცებ გაკრულია რუსი ბეჭებზე. ჯიგარი ხარ გურამ. ახლა მე მინდა მივმართო რუსეთის დუმას, რუსეთის სახელმწიფოს, რუსეთის ფედერაციას, რუსეთის მთავრობას. აი, ჯერჯერობით ეს ვაზარი გაქვთ თქვენ ჩვენთან აღებული. მაგრამ გვაცადეთ და ჩვენი იპონის დროც დადგება. ახლა კი გადაცემაში არასპორტული კაცის რეპორტაჟის დროა და მინდა სტუდიაში მოვიწვიო ყველაზე არასპორტული კაცი სამხრეთ დაკოტაში და ჩრდილოეთ კაროლინაში. ვახო. გამარჯობა ვახო. გამარჯო, შენ ატისანოვეს არ ვიცნობ, თორე მაგას არ იყო და დაკოტაზე. ველას ვიცნობ მე, როგორ ახარ მითხარი? ძალიან კარგად, ძალიან ბედნიერი ვარ. სად დაბოდიალობდი? მე და ვიბოდიალე უმაგრესი სპორტის ჩემპიონატზე. ესე იგი, აი გეტყვით როგორი სპორტია. არ აქვს მნიშვნელობა 15 წლის ხარ, 70 წლის, ანუ შენ შეგილია 70 წლის, სუკანი, ანუ მე ჩემილია, გამხდარი, რა ქვია, სიგარეც ეწევი, კონიაკ სვავ. მოკლედ არ არის მთავარი შენი ფიზიკური კონდიციები, შეგილია გაიმარჯო. აბა რა არის მთავარი? მატლი. აი, გამოვიცანი. თევზაობის ჩემპიონატზე იყავი. კი, თავარია, როგორი მატლი ყავს და მოიგებ ჩემპიონატს. კაი, და რა ნახე იქ? რა ნახე? რა, ძალიან კარგი რა, სხვა დროს ძალიან მაგრა თევზაობდნენ. აი, რა, სარგო ძმაო, რა. აი, ერთმა ამხელა თევზი დაიჭირა. რა სლაბარაკო? მე მეორე მეგრა არის, აი ამხელა. ერთმა ამხელა, ერთმა აი ამხელა თევზი გამოკლა. აი ერთს ამხელა თევზი ქონა, აი ამხელა თევზი. აი, და შენით ნახე ეს ყველაფერი? არა, მომიყვრენ კაცო თევზი. მე თევზია ება მომიყვრენ. ხო არ მომატყუებდნენ ხა 70 წლის ხალხი ხარ მომატყუებდა. რა სლაბარაკო? მე თევზზე როგორ მოგატყუებდა კაცო, რა სლაბ. ხო. რა სლაბარაკო, მაგრამ მოდი მაინც ვნახავ მე სიუჟეტს, ხო? ნახე, მიდია. გაუშვათ რა. დავში თევზაობის ჩემპიონატზე და მაგიტომ ჩურჩულებ ძალიან ცხელა და იმედია პირდაპირ მოხარშულ თევზებს არ ამოიყვანენ ტბიდან. წავედი. ყველაზე კარგად თევზი რა ზემოდის? რა ვიცი, ყველა ფერზე ვცადე და ჯერ ვერ დავიჭრი. მე რა? აი ამით ვერ დავიჭე ერთ. ინგლისურად. მაინც ტრადიციული ქართველი თევზია და შეიძლება. დაგიტოვებ თუ კიდე და ცადოთ. ასე მომეჯავს. ასტრინა არის, მოდის. თუ პუტინო მაგის შემოყანაც აკძალა. არა, ასტრინა არ არის. ისეთი ჭუჭყიანი წყალია, რომ თევზი გეხვეწება. მოდი, ამომიყვანე. წამიყვანე, წამიყვანე ამ დაწყალში და მაგ დეტაფაზე. უი, უი, უი. არ ვიდა წყალში. იქით თურმე საკუთარი მყინთავებით მოძრაო. წამოვაც. კი. თუნდაც ჩავყინთავ. ინათ ცოტა ხანში ჩემები სამუშავდები მე ჩეშვებული მყავს. აქ ყავთ რამე? არა, აქ ერთი შამაია ხოლმე ბატონო. შამაია? ა შამაია სახელი, ანუ ძალიან გავს ქუთაისელი კარონიერი ქურდის სახელი. ხო? დაძაბული მომენტი, იბზის მეთევზე და თევზი როგორ შანს ძალიან დიდი თევზი მოდის
ძალიან დაძაბული მომენტი არის იბრძვიან თავშეკულად ძალიან დიდი მეტი მაქრო მეთევზის გამარჯვებით დასრულდება ეს თავთავზოლა და არა სამწუხაროდ მეთევზე დამარცხდა არას ვიზავთ ბიჭები გამოვიდით ვიბრძოლეთ და არ ხვდეს ყალობით შემდეგში დავიჭერთ თევზს გამარჯვებულს რა გადაეცემ ოქროს თევზი თუ რაღაც არა გამოყოფილია 500 ლარის ოდენობის პრიზები პირველი მეორე და მესამე ადგილისთვის სათევზო აღჭურვილობა ამ თანხის ღირებულების მატლები რაღაცე. არა, რა აღჭურულობა, ანუ ანკესი კოჭა და ორი კოჭა კარგი ხარისხი. სანამ ქართული ცდებში ფული არ ჩაიდება, იქამდე ქართულ თევზაობას არაფერი არ შეიძლება. ახლა ჩვენს გადაცემაში სტუმრის დროა, დღეს ჩემი სტუმარია ერთადერთი ქართველი ოლიმპიური ჩემპიონი ფეხბურთში. სეულის 1988 წლის ოლიმპიადის ოქროს მედალოსანი ვეტერანი ფეხბურთელი გელა გეტაშვილი. მოგესალმებით, გამოდიდა, როგორ განდები? ახსოვთ თქვენი თამაშები. მოკლედ, დავიწყოთ და ალბათ ხვდებით ხო ახლა პირველი რა უნდა გითხოთ? არ უნდა ამას ბევრი მიდიმოდი. რა თქმა უნდა, პირველი ეროვნული ჩემპიონატის გახსნა და ავტოგოლი ჩემკარში. პრინციპში ოლიმპიადის ფინალში რომარიო რო ამოკეტეთ, ამაზე უნდა მეკითხა, მაგრამ კარგი, მაგით დავიწყოთ. დავიწყოთ მაგით, აბა როგორი განწყობა იყო ეს? ზეიმი იყო? ნუ ახლა რა შეეხება პირველ ეროვნულ ჩემპიონატს, ჩემო თარ იყო ძალიან უდიდესი მუხტი, იმიტომ რომ ეს იყო პირველი ეროვნული ჩემპიონატი, ძალიან დიდი ნერვებისა დაძაბულობა იყო და უბრალოდ ჩვენი მეტოქეც მაშინდელი ფოთის კოლხეთი 1906 არ იყო 13 უკაცრავად 1913 არ იყო ხელწამოსაკრავი გუნდი, მაგრამ მოხდა კურიოზი ის ერთადერთი გოლი მე შევაგდე საკუთარ კარში. ეს ახლა დიწილად მე ამასა დავაბრალებ ეგრეთ წოდებულო ტანგოს ბურთს, იმიტომ რომ მას ცელოიდია გარედან შემოყვეული და მესიერულ დონეზე გაქვს შესწავლილი ეს ყველაფერი დავადგინე ჩემო ცელოიდი ყველაფერი დავადგინე და ტრაექტორიით რომ ფინალზე იცვლის აი ესე ამ მიმართულებას რა და ნახტომი გამოზომილი ქონდა კუთხურზე უნდა გადამეგდა და რომ ვატყი ბურთსა თავი დავინახე ჩემკარში ამასაც რა უნდა ამ უპატრონოს მეთქი კი ვთქვი მარა გვიანე იყო მაგრამ ახლა ეს რა თქმა უნდა ხუმრობით იტალიელებთან რომ წავაგეთ მეორე გოლზე დიდი სიხარულით ახვდი და დიდი ახტაცება გამოხდა. რომელ იტალიელებთან რომ წავაგეთ? ნაკრებთან. თქვენ როდის წავაგეთ იტალიასთან? არა, ჩვენმა ნაკრებმა რომ წავა. აა და რომელ გოლზე? კალაძემ რომ მეორე გაიტანა. ამოისულთ ხე? ამოისულთ. მანამდე მე მანამდე სუკეტაშვილს ამბობ. მანამდე მე და დიდი დათო მოჯირი ერთად მოვდიოდით და ახიკალაძე მოგავას. აგა ისევ მაგდოლს დაუბრუნდეთ. მე მახსოვს რომ პირველი თამაში იყო გახსნის ცერემონიალი, მახსოვს სასწაული ზეიმი იყო დინამო სტადიონზე გადაჭედილი. როგორც მახსოვს მაგ გუნჩი, მაგ მატჩი უბრალოდ პირველი გოლის ავტორს ავტომანქანას ჩუხნიდნენ და გაჩუქეს თქვენ. ავტო არა და სარეცხი კი. ანუ ესე იგი პირველ გოლზე ჩუხნიდნენ. მანდიყო დაწესებული 1000 მანეთი პრიზი. და ის პრიზი გადაეცა პატარა ვიტალი დარასელიას. აჰა. ასე. მაშინელი ელ კლასიკო რა იყო? ჩვენს ჩემპიონატში. დინამო ქუთაისი თუ დინამო ლანჩხუთი უფრო? ორივე. ანუ ორი ელ კლასიკო მქონდა. რა ძალიან მაგარი ჩემპიონატი. ორი, იმიტომ რომ ფაქტიურად საბჭოთა კავშირის უმაღლეს ლიგაში ნათამაშები გუნდი იყო სამივე, ხო ასე? ხო. აი ძირითადად ბირთვად მოიაზრებოდა მაინც თბილისის იბერია, მაშინდელი ყოფილი დინამო. ქუთაისი?
Kutaisi. Lanchkuti, ახალი დაბრუნებული. Lanchkuti. Ორი ელ კლასიკო პორტუგალიას აღარ ახ, გაცოდა, ჩვენ მქონდა. ჩვენ მქონდა ძმა. აი? აი, ჩვენ მქონდა. კარიერის დასრულების შემდეგ ბატონი გელა კეტაშვილი, ვინც არ იცის, შეიძლება ხო, შეიძლება არ იცის. მუშაობდა შინაგან საქმეთა სამინისტროში. კი. საგზაო პოლიციის მთავარ სამართველოში. როგორ მოხვდით მან? კაი რეიდები გქონდათ თუ? მოედნიდან გადმოყვათ ეს რეიდი? ალბათ, ალბათ, ეტყობა შემამჩნია მაშინდელი შინაგან საქმეთა სამინისტროს ხელმძღვანელობამ. ავტოინსპექციაში 2 ნომერზე იყავით? Ну, ახლა ყოველ შემთხვევაში ჯოხი და სასტვენი ამჭერია. ანუ ეს გამოთქმა როა სვისტოკებს ვედროში აციებენო თქვენ არ გეხება. არა, არა. სასტვენი მინდორზე არ მიყვარდა შედალოცულო. გასახუჭი რა თქმა უნდა დავაგებინე. ა, რა გამახსენდა იცი? კალათბურთელი გელაკეტაშვილი ხარო, ვიღაცამ რო გითხრა. ეგ პატრულის ავტოინსპექტორი. უკვე საპატრულო იყო? საპატრულოსა თანამშრომელი მომითხრა. საბუთები რამა მივაწოდე. არს დაუხედია, ან ჩაიდო ჯიბეში, ხო? წავედით ახლა და ბიჭო, თანახმავარ მეუთხარი ყველაფერზე მეთქი და მაგრამ მაგა საბუთებს და ჩახედე მეუთხარი, რადო ვინა ვარ მეუთხარი, ოლიმპიური ჩემპიონი ვარ, სპორტსმენი ვარ, მოთხარი. ამოიღო, დახედა და უკან გადახტა რა და დაეჯახა თავის მანქანაზე. ვაიმეო, თქვენ ისე კალათბურთელი გელაკეტაშვილი ბრძანდებით, ხო? ხო და დავიხედე ფეხებზე გაღრეცილი, ფეხები მეტრანახევარი, სიმაღლე, ხო, მეუთხარი ხელუკუღმავტენი ფარში ბურთაის. არგი, მოკლედ, აი საწაგვიყვანა პირველმა თამაშმა ფოთის კოლხეთთან, ახლა გადავიდეთ უკვე ოლიმპიადაზე. ოლიმპიადაზე მთავარი დაპირისპირების შესახებ. ოლიმპიადამდე საბჭოთა კავშირის ჩემპიონატი არის, ჩემოთა. ჩემპიონატები. ახლა კარგად მოგეხსენებათ, მე და ოთარი გაბელია ერთად თამაშობდით. ჩემი უფროსი ძმა არის, ჩემი უსაყვარლესი პიროვნება. ხო და მე და ოთარს ბევრი კურიოზი გადაგხვდენია ერთად. გავიხსენებთ თუნდაც იმას, რომ დნეპროპეტროვსკში თამაშობთ, კოკის პირული წვიმაა და თამაში არის 0-0. დნეპრს ვეთამაშებით იქ. აი, კარგი გუნდი რო იყო. კარგი დნეპრი, თავის პრატასოვი, ლიტოვჩენკო. ლიტოვჩენკო და ტარანით, ლუტით. ტარანი. ედუარდსონი წავდათ მაგათ, ხო? შეცვლაზე შემოდიოდა, მაგრამ ჯერ მიჭი და ისე, ხო? ხო და მთავრდება თამაში რა და ლიტოვჩენკო გაიქცა კრაიზე და გააკეთა ეგრეთ წოდებული პრასტრელი. აჰა. ხო და ვატყობ რომ ტანით მომიგო პრატასომა რა და გოლი უნდა შეაგდოს ახლა რა და ჩავწექი ეგრეთ წოდებულ პატკაჩინაც, ხო? ხო და მე მომხდა ბურთი და აიჭრა ჩვენი კარები. წავიდა ეგრეთ წოდებული რიკოშეტი. რიკოშეტი და წავიდა ჩვენ ცხრიანში. ხო და იქ უკვე რა და ოთარემ გამოავლინა უმაღლესი ოსტატობა, გაიწელა კატასავით. თითები წაატყა, გადააგდო კუთხურზე ბურთი და ვდგებით ახლა კუთხურზე. ხო და დგას ოთარი და ჩივა ყვირის არა და გაგიჟდა ჩივაძე ბოტრიალ და რა გინდაო და დაანებეთ იმათ და თავი კეტაშვილი აიყვანეთ აქ. ასევე ერთ ეპიზოდს გავიხსენებ დონეცკის შახტიორთან სუწვიმა იყო ძირითადად რა ოთარიქ რა ხო და ბურთს ღებავდნენ ეგრეთ წოდებული ზეთიანი კრასკით, საღებავით. ანუ თავიდანვე ბუნებრივი. მეტრა 74 გავდიოდი მინდორზე სიმაღლე და მეტრა 78 გამოვდიოდი. თავით რო თამაშობდი ხოლმე, პატარავდებოდი ხოლმე. იმდენად მძიმე იყო ბურთი, ხო და მერე ისევ იმატებდით, აიყრიდით ტანს? ხო. ხო. ჩახვიდოდი დონეცკში. ხო და რა ხდება ახლა? გრაჩოვი კარგად მოგეხსენება და რაკეტასავით რო გარბოდა და ამ დროს მარჯვენა მცველი მე ვიყავი, მარცხენა გარემარბი ის იყო. კაი ფეგურთელი იყო სვათაშო. კი. ხო და უკვე ერთი ყვითელი მიღებული მაქვს წაქსევისთვის გრაჩოვის და შეიქმნა ისეთი მომენტი რომ მოტრიალებაში გამისრიალდა ფეხი და გრაჩოვი გარბის ერთ-ერთზე. ოთარი კივიზე კარებიდან რაღაცა მოუხერხე კეტაო. ხო? ეგრეთ აწოდებული პატკატით დავანარცხეზე საჯარიმოს ხაზზე. ხო და საჯი იყო მოსკოველის პირინი. მახსოვს.
ამოიღო წითელი და გამორბის რომ რო ესა რატო მანახოს და ამ დროს ოთარი გამოვარდა კარებიდან და ეს ატალახიანი ხელთათმანები გამილაწუნა სახეში ამასობაში მოვარდა სპირინის დაიბნა რა და ოთარი ეონება ამასო დაანებე თავი აღარ გინდაო რატო დავსაჯი უკვე და დაიბნა ფიზიკურად ეს კაცი ჩაიდე ჯიბეში უკან რა და დავჩი მინდორზე რა დავჩი მინდორზე რა დავსაჯე უკვე ხო რა და დამტოვა რა და ოთარ გაბელია მაგ ესე რა მინდორზე რა მაგარი მაგ ისტორიის მაგარი ფინალი რა იქნებოდა იცი ბატონო გედა სტარუხინისთვის უნდა ეჩვენებინა სიმულაციის აი შენ კარგი ოლიმპიადაზეც ვისაუბროთ ახლა დიდი სიამოვნებაა ვისაუბროთ დავიწყოთ ახლა ნუ ფინალით დავიწყოთ რომარიოს ფინალამდე მისვლა უნდა ჩემოთარ ჩემი ოლიმპიადაზე გამგზავრება საერთოდ იყო 0.5%-იც არც კი მე არ ვიცი აბა როგორ თქვენ ახევრით ადრე მე აქ მონტეხა ბოიკო ყავდა ეგეთი ხარკოვის მეტალის თქვენ ახევრით ადრე მონტეხა მონატეხი მარჯვენა კოჭი თბილისში მე საკაცეზე დამაწვინეს და გამაქანეს აჭავახიშვილზე მაშინდელა ტრავმატოლოგიურში ეს ჩემი მომენტი ცალკე სიუჟეტად გასულა მაშინდელ საფეხბურთო მიმოხილვაში საბჭოთა კავშირის ხო და უნახიათ იქ კოლოსკოვი იყო მაშინ ან კარგად მოგეხსენებათ საკავშირო ფეხბურთის ფედერაციის პრეზიდენტი ხო და წითელი ხაზი გადამისვეს არ გადამისვა წითელი ხაზი მარტო ანატოლი ბიშოვეცმა ოლიმპიური ნაკრების წევრმა კი მეორე დილაზე ჩემი პალატის კარები იღება და და კარგად მოგეხსენება და გუნდის ექიმი ქართველი ყავდა ზურა ბორჯონიკიძე. გაიღო კარები, დავინახე ზურა და თვალები გადმომწვინა კიდეღამ. აქ რა გინდამეთქი და წავედით მოსკოვშიო. დამაწვინეს ისევ საკაცეს და თვითმფრინავში ჩამდეს და გადამაფრინეს მოსკოვში, ციტოში მემიყვანეს მირონომად. დამხედა ანატოლი ბიშოვეციც არის, ზურა ბორჯონიკიძეც არის. სასწრაფო საოპერაციოა, მაგრამ აი მინიმალური შანსი არსებობს რა ერთადერთიო თუ კომპლექსურ ნემსებს დავიწყებთ რა ამ კოჭისო და ეს უკვე თვითონ ანკეტაშურმა უნდა გადაწყვიტოსო ამაზე გაუძლებს ან თუ არაო და აქეთ ამხრიდან ანატოლი ბიშოვეცი მდგას აქეთ ამხრიდან აზურა ოჯონიკიძე და ნუ შტო კეტა სინოკ მეუნება რა და ტოლია იასაგლასენ მოთხარი და აი ბლოკადები და რეები აღარ მიკეტეს. ესე იგი, ყველა თამაშის წინ 4 ნემსი მიკეტებოდა, 2 ნემსი შიგნიდან, 2 ნემსი გარედან. მიხვდნენ ჯერ თხელი ლეიკოპლასტით. მერე მიხვდნენ რუსული სქელი ლეიკოპლასტით, მერე ვიცვედი რუსულ გალინასტოპს. და მერე ვდგავდი ბუთში ფეხზე. ფაქტიურად აი ეს არ მოძრაობდა კოჭი, აი ესე დადიოდა მარტო რა, პირდაპირ. ხო და კარგად იცი რომ 4 კაცმა ვითამაშეთ მთელი ოლიმპიადა თავისი დამატებითი დროებით შეუცვლელად. ხარინმა, მეკარემ, მე, გაბრავოსკიმ და მიხაილიჩო. ხო, დიდი დობა იყო გამოცხადებული ანატოლი ბიშოვეცის მხრიდან. მე მან პირში მითხრა რომ მე მთელი დაცვა შენზე მაქვს აგებული და მე ამათ ვერ ვენდობიო. ფაქტიურად დავალება მქონდა მე მთელი ოლიმპიადა ვითამაშე წინამძღოლე პერსონალურად. და ამავე დროს დავალება მქონდა რომ უკან ამცველისთვის უნდა გამეკეთებინა დაზღვევები. აი წარმოვიდგინე რამხელან დობა გამომიცხადა მე ადამიანი. კარგი. ახლა ვისაუბროთ ნახევარფინალზე და ფინალზე. ნახევარფინალი დავიწყოთ. დაბადების დღე გქონდათ ნახევარფინალი და ორიგინალურად აღნიშნეთ რიციტელის მოტეხეთ ფეხი. კი. სხვა გზა არ მქონდა ოთარ, იმიტომ რომ წარმოიდგინე 3 თორს ვიგებთ მეოთხე დამატებითი ტაიმი მიდის. ხო და აი რუსები რო იტყვენ პრაწივახოძე დამეჭირა, ეს არის საფეხბურთო ტერმინი რა. თავზე გადამიგდო ბურთი და იმის იმე რა და გამშები ვიყავი ხლა. აუწიე ფეხი შიპები და მუხლით რა და წამომეგო შიპებზე. ხო და დაიჭახანა რა ფეხმა და დაეცა კიდეც უგონოდ. თანეთ სასტუმროში ცხოვრობდით. მეათეზე ჩვენ ვიყავით, მე-12-ეზე ისინი ხო და თან ამ დროს ჩვენ ყოველ დღე გვაძლევდნენ სამ შუშის ქილას შავ ხიზილალას.
خودا شتابه لبات میلگاره ویشه چانه این دن خیزیلاره هم ترما چانه را خو خودا تاماش تاماش اسم میره چونی نکره بیس چه می مایسوری را آویه اولی نمری چاودی آتی تورمتی صلی کیلا آویدی متورمتی ساتور زهی گاویگ رومل نمرشیت خورد داد داده که کنی ایس میوت خاری چه مگانه بودیشیس مختیت میوت خاری میگه میخواد اسور آری را داد تا خدا داینا خشایو خیزی لالا گاموتیا میوره پیدا اسات موت خیامی پیدا خانم مومنتیس میره سریالی مساجی بودا چون سنا خیوار پیدا کرد. او که چاو خونه تا وی شهر گویر رو تیتلی ما کامو قبولی دا دام تا ولد چمپیس اولیمپیادا. تا و چه گونه لی موریو دا گامو میکی دام ساجی شمو میاره دامید گات اینه آمی پریلا کوی تل. تالی تالی تا خود دام میاد که خوار میلند دیباب. شنگامز دل سوی ناتشوال شنگای خاره شنیچ. آنو پیروالی کوی تلی کو. ساتی تلی کو خو اغیار. شوبتا. شوبتا ساتی تلی. شوبتا شوبتا ساتی تلی کو را. نمک تماشیس میره ایکو، اولیمپیورا سوپلشی چه مودیت اوکای سئولشی، آناتولی بیشوت ما سادیل زگوندی ورشکری بود، نوی که خلا چونی برنامه مکسیمومی اتارا شسرو لبولی ایکو چون سامیولشی اوندا موخدر لیقاید، به اوریادگلی گارانتی لبولی کند، خود هتزلیوسه شکری با از دا رواشی ساگاموس، آناتولی بیشوت ما خود چه اتارا کری با، آیو بیچه با ایرت هدرتی تماشی را داشتیم. موهی گفت، ویشل بیت، آوا گفت، ویشل بیت. مگر کارگاه داویشالو تو گواکسورا مغزی پتانسیالیه. خود آمیتام. میو کمیت گاسو چونیو اینچونی آریس سپورتی سئولش. خود ایکو را گذاو دیوارت سات خوره بلات دا. سامید گذشت گاویچی رو تو را. از دارواریت خویا. اخلاق ودا پیروشی گواکو فینالی. سامید گید گمزه گاموکتیس. کامو که تو اسیک نو داودیو دی تو آرژی شد زم اگرام گیمز دکه داغی قانس ناوی آردا دیو داده کامو که تو آبادا آره پورچید کامو پورچید کامو پورچید کامو گمیدا ایم گیمز دهان زمستان مخصوص ریزخویت آسور موز داشویدی ممسا خوره آخالگاز دا اولام مزدسید اوبتری نالسی گوگو نمیشود دخمه مخصوص دریم دی مخصوص گیمیس کابینیس گواری میشویی کو کابین کابینیس گواری سامو تخش گدا اوانی تانیک از خود آب دنیم گیمز دی ماشین دلی ساب چه تا کاوشی دیس شو بیزنسی سلیتا سوق لپاکتی اورت تابرینی نی وینا کوری دایسی نی ای آلاپوگاچو و از اولیمپیادا زیبایی چه مسئله است خودا تاماشیس تاماشی زد سینا درس میورم چرتنلی شم بودی زد چه میتونه کایوتاشی؟ اون پروزیم چرتنلی گذاشی سو تا ویستانو میوهدیم ات کرخت برام باویم ات ساچوکاری ما کشیم تویس راگا که سه دی ساچوکار ایورا دو از داشتی شیر شنی دبا دبیز غی خوی کرد اخلاق کی گامی خرد اخلاق را دو موی پیکرس راگا تصمیت کن خودا دام سو مگی دستان دا امین دوریس مکتی اکر انگاشلی لیسه ایام اتیرت می‌نامیرسه خدا و کیمیت کی مگر روماریو هد شنگ چوک نیم اگر سو پینال شد دیدی مگر روماریو کار شما با راگم خاره دو تخری داد شنگی نشون شد می‌تونی چوک نیست دیه روماریو اگوند ارثی مگرامی کو اسه گی استاندارد ولام دگماریو ببزه می‌وند آمیقانا مغالی سرژینیو ای سرعتیت باکس را مگه سیدا گانه خب ایسه رو قوره دیر آ خود دانا چنی ساتامشام مومنت هایی میوند آمی قاند زوست اد روماریم گاگوی تان نبودی کوت خوری دانا چاموت صدای لوسا سرژینیوزی قوی گذا سولی سرژینیوزی روی قوی گذا سولی اما سوی نی قاند لوسه بی کابیتانی روی لوسیه گا خودا پیروالی تایمیس میره اوتار ایم دنات گامتارد ایمی تورم تلما سابچو تا کاوشیل ما گایگو ماشین دلما تلما سوپلیوما گایگو ایمی تورم پرس کمپریتیا چاتار دادا بیشوهت ما کامو ات خدارو هاروماریوس هنگ کتاشولی ایگوانسو ادا گولی گاوسو روماریوس روتسا میارا پرشواشی ودا میویقانا سخادامی سادو گاوی خدی ما یکدا گامو تسلم میکی هگاگیش دا آناتولی بیشوتی دو شیر خوارا پرند راونا گامو تسلم
აბა მაშინ მეუთხარი მომეცი ბოლონდე მეთქი რა და მეორე ტაიმი და დამატებითი დროები და მე მებარა უკვე და კარგად გახსოვს რომ კი რაღაცა და ტრიუმფი და დაამთავრეთ რა მარა აი ვის წინააღმდეგ არ მითამაშია და მაშინდელი ვარსკვლავები ეს კლინსმანი და ლაუდროპი და ეს პაპენი და კანტონა და ისე აი სულ ყველაზე წინააღმდეგ მაგრამ მე რო რომარიოსთანა გამიჭირდა თამაში მე არავისთან არ გამჭირებია აი რა იყო ესე სისტრაფე ტექნიკა თუ რა არ ყველაფერი ქონდა მაგრამ კლდეზე მორბენალი ხვლიკი აი ეგ იყო რა კლდეზე მორბენალი ხვლიკი აი მომენტები იყო რა თუ მიჭირავს ესე რა ხელით რა თუ ჩაბღოჯული რა თუ გავხედავ აბურს მოვიხედავ იქ მოიცა შეუპატრონე ამ უმას უთქე პატარა რამ გაგამწარა რამ გაგამწარა რა ხოდა თან ისე ვიყავი აი ამ კაცზე რატო გადართული რა პირველი დამატებითი რო დამთავრდა მგონია რომ მორჩა თამაში თანამდებობა ჩემი პასით გავიდა მეორე გოლი იურამო შეაგდო ეგ იყო 104 წუთი პირველი დამატებითი ეს ბოლოს წინა წუთი ხოდა უკვე მგონია რომ ჩემპიონები ვარ და წარმოვიდგინე ახლა რატო რა ხდება საქართველოში რა ხდება ჩემ საძმაკაცოში რა ხდება ჩემ უბანში ცხონებული ოლიმპიური ჩემპიონი. ცხონებული მამაჩემი რა დღეშია ახლა თავის საძმაკაცოში. გავგიჟდი, გადავირე და აუწიე ხელები და უყურებ რა ჩემი ბიჭები გაშტერებულები მიყურებენ. რა იყო თქო პატრონოები რა არ გიხარია ოლიმპიური ჩემპიონი ბა მოთხე. ლოხა მოვიდა მიხაილიჩენკო რა და შენ ხوار გაუბერეო მე. რატომ მოთხე და მეორე ტაიმის არბენი გვაქვს შეუპატრონებში. აი თითქოს რა ხანჯალი გაგიყარონი გულშიო რა ის ის მეორე ტაიმი იყო кошмари რა ცალი თვალი ტაბლოზე მედო რა მორჩი რა მაგის დედავატირე ხო როგორც იქნა და დამთავრდა და რო შეხედე იმათ უпроზო მწვრთნელს რო შეხედე რომარიოს ბებეტოს აფარელის დაიმა. რა შემადგენლობა ყავდათ? რა გუნდი? ეგ გუნდი გახდა 94-ში მსოფლიო ჩემპიონი. კი. თან ამ დროს მაგათმა ნახევარფინალი პელებით მოუგეზა გერმანიას. კლინსმანი, ტონი და ისენი დენი თამაშობდნენ გლები ოლიმპიადაზე. ჩვენ რო იტალიას მოუგეთ, მაგათმა გერმანიას მოუგეს. ხო და ეხლა ეს ოლიმპიადის მერე რაც ხდება. ეს ოლიმპიადის მერე რაც ხდება, ეხლა იმაზე გადავიდეთ. წამოვედით ახლა დაბრუნდით გემზე. ხო ის 127 გოგო დაგხვდათ? 57. სამი ქალი დაგხვდა ხლებსოლით. ეს რა არის? მეუთხარი თქვენ არა სულელები ხო არა ხალ. შეუვარდით მე და მიხაილიჩენკო გემის კაპიტანს. არ გამოვა ექსახმ ეგრე მეუთხარი. ხლებსოლით ხო, რა არ გამოეგე და გამოაცხადა და გული აიტო სეო და აი ხატყდა რაცა. დაიქოქა მთელი მაშინდელი საბჭოთა კავშირის შოუ ბიზნესის ელიტა. ხო და ამ დროს ჩემმა ბიჭებმა, რა გუნდელებმა, რა ერთადერთი ქართველი ხარო და კავკასიელი ხარო ოლიმპიური ჩემპიონი და თან პრემიები დაგვირიგეს თუ არა? ის გატკეცინებული დოლარები ჯიბეში მიდევს. ხოდა ამიყვანეს ახელში და ჩამაგდეს გემის ბასეინში. დოლარებით კაცო. დოლარები და გამოფრიალდა ეს დოლარები. ტივტივებს ესე რა და ბასეინს. სამი დღე ვაშრობდი კაიუტაში რა და დოლარების კაიუტა მქონდა რა. ხო, საქართველოში ჩამოსვლიდან ზუსტად ერთკვირაში მოსკოვიდან მოვიდა გამოძახება. მაშინდელი საბჭოთა კავშირის ეროვნული ნაკრები. პირველი ნაკრები უკვე. პირველი ნაკრებიდან ვალერი ლაბანოვსკისთან და აღმოჩნდი ოლიმპიადის მერე უკვე ეროვნულ ნაკრებში. მოგლეთ, ბატონგელა, ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ პირველ რიგში. მობზანდით, გამოგვეხმაურეთ და გვესტუმრეთ, მერე ამ საინტერესო სასაცილო და რაღაც შემთხვევებში გულახდილი ისტორიებისთვის, რომელიც სხვაგან არ მოგიყოლიათ, ხო? ეხლა ვერ მოყვებოდი სხვაგან. ვეტერანი ფეხბურთელი, ოლიმპიური ჩემპიონი, ერთადერთი ოლიმპიური ქართველი ჩემპიონი ფეხბურთში. გელა გეტაშვილი იყო ჩემი სტუმარი. დიდი მადლობა. აი ხა.
დიდი მადლობა, დღეისათვის სულ ეს იყო, მე მომავალ პარასკევამდე გემშვიდობებით. გეხვეწებით რა. ერთხელაც გავმიჯნავ სპორტს და პოლიტიკას რა. მადლობთ. პუტინო, ჯერ შენი ძუდოისტი დედა და მერე შენი პოლიტიკოსი დედა ზემოდან.